Salome Tsuxishvili, Takova Dachkoria da Ani Gozalishvili. Tuki.
ის მისჩენი ხმა? თუ კი ჩავთვლით რომ სალომე პროფესიონალად ქცევის გზაზე ძიების პროცესია, მე ვთვლი რომ საკმაოდ წარმატებული გამოსვლა ჰქონდა. ამაზე მეტყველებს ჩემთვის ის რომ ურყევია მისი გემოვნება, რომელიც ძალიან მომწონს პირველივე დღიდან. ეს არ იყო სიმღერა, რომელსაც მისი ესეთი მანერულობა გამოადგებოდა, ამიტომ ის დარჩა ძალიან მარტო სიმღერის და მუსიკის წინაშე და ამ თელ კონკურსის განმავლობაში ესეთი სიმარტოვე პირისპირ იყო პირველად და მშვენივრად გაართვა თავი, ასე რომ მე მაყოფილი ვარ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. თალბატონო ნინო, გისმენთ? მე ვიტყვი რომ ჩემი ხმა ისმის? სალი, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე რთული ამოცანა შეგხვდა დღევანდელ ტურში და აგიხსნი რატომ. იმიტომ კი არა, რომ ვოკალურად ეს სიმღერა ვთქვა ლედ ზეპელინზე ან YouTube-ზე უფრო რთული შესასრულებელი, არა. იმიტომ რომ ამ სიმღერას აქვს აბსოლუტურად უნიკალური ჟღერადობა ორიგინალში და ძალიან ძალიან პირადული ემოცია. და ძალიან ძნელია, ან ზუსტად შინეიდ ოკონორივით იმღერო მიამსგავს ანუ ორიგინალს შენი დამღერი, ან სრულიად რადიკალური ინტერპრეტაცია შემოგთავაზო ისე, რომ არ დაკარგო ამ სიმღერის მთავარი აზრი და მნიშვნელობა. შეშეძელია ამ ზღვარზე გასვლა, ან ძალიან ძალიან სახიფათო ზღვარზე და არც იქეთ გადავარდი, არც აქეთ გადმოვარდით, გახარავ სცენაზე და მე ამაყივარ. მადლობთ. ბატონ დათაოგენიძეს ისმენ. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ სულ ყველა შეყვარებული ვიყავით ამ მომღერალში, შინედ ოკონორში, ძალიან ლამაზი გოგო იყო და მე მგონი ეს შემთხვევა მეორდება ამ შემთხვევაში. შეგიფარდა? არა, მე გულისხმობ იმ თაობას, რომელიც უსმენს და უყურებს. მეორე რაც მინდა თქვა, მართლა ურთულესი სიმღერაა, რა თქმა უნდა, იმ ძალიან ავტორული შესრულებით, რომელიც ორიგინალში არსებობს და ამ სიმღერას აქვს ერთი ძალიან რთული მომენტი. რამდენადაც გარეთ უნდა იმღერო, იმდენი შიგნით უნდა შეინახო. და ეს ურთულესი სიმღერა საკმაოდ კარგად გაართვი თავი და გილოცავ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის, სალომეს გულშემატკივრებო. მოგმართავ და მოგიწოდებ. თუ გსურთ რომ სალომე კიდევ დიდხანს იხილოთ საქართველოს ვარსკვლავის სცენაზე, უნდა მოიმარჯოთ მობილური ტელეფონები და დაურეკოთ ბილაინმა გაგვიკეთა ეს საჩუქარი და ნებისმიერი მობილური ოპერატორის აბონენტს შეუძლია დარეკოს და აირჩიოს საქართველოს ვარსკვლავი. აი ეს შეძახილები ზარებში უნდა გადავიდეს აუცილებლად. ნომერზე 09333. ხომ მოგწონთ ეს გოგო? ჩვენ უკვე ძალიან გვიყვარს და თუ გსურთ რომ